გამარჯობა. მე ნინო ვარ და დღევანდელ ვიდეოში გადავწვიდე დავტესტო საკანცელარიო ნივთები. ეს არის ჩემი გუშინდელი შენაძენი, რომელიც შევიძინე მაღაზიაში, რომელიც მდებარეობს თევდორე მხლის 13 ნომერში და ეს რეკლამა არ არის, უბრალოდ მინდა გაგიზიაროთ ჩემი მოსაზრება, ვისაც აინტერესებს, სად იყიდოს იაფად საკანცელარიო ნივთები. პირველი იქნება მოლბერტი. ეს არის მაგიდის მოლბერტი, რომელიც ღირდა როალარი. ფიქრობ არ არის ცვირი, რადგან სხვაგან ვნახულობდი სადღაც 20-30 ლარი დანიწყებოდა და მე კიდე როალარად ვიყიდი და არ არის ცვირი ჩემი აზრით. შემდეგი იქნება სამხატვრო ტილო, რომელიც არის მოყავზე გადაჭიმული, ზომა არის 20-20-ზე და ღირდა 2 ლარი. კი იქნება ეს პორტფელი, რომელიც არის ძალიან ლამაზი და ღირდა მხოლოდ და მხოლოდ ლარი. შემდეგი ნივთი, რომელიც მინდა გაჩვენოთ, ეს არის საღებავები. ეს არის აკვილის საღებავები, რომლებიც ღირდა 8 ლარი. ეს არის ფუნჯების გასარეცხი ჭიქა, რომელიც ღირდა 70 თეთრი ფუნჯები, არ მოყვებოდა უბრალოდ მე ჩავაწყე ახლა. შემდეგი იქნება სკეჩბუქი, სახატავი ფურცლებით, რომელიც არის აკრილის საღებავებისთვის და ძალიან სქელი ფურცელია და ფიქრობ კარგად გაუძლებს აკრილის საღებავს. ეს სკეჩბუქი ღირდა 7 ლარი. ეს არის თეთრი აკრილის საღებავი, რომელიც ღირდა 4 ლარი. ასევე პალიტრაც ვიყიდე, რომელიც ღირდა 2 ლარი. ესენი არის დეკორაციებისთვის. ეს არის თვალები, რომელიც შეგიძლია ნებისმიერ ადგილას მიაწებო და ღირდა 1.5 ლარი. ხოლო შემდეგი პეპლები, რომელიც ასევე შეგიძლია მიაწებო რამეს, ეს ღირდა 1.60 ლარი თეთრი. და ბოლო ნივთები, შავი ტუში და კორექტორი, რომელსაც თეთრ კორექტორს გამოვიყენებ როგორც თეთრი ტუში. ეს ტუში ღირდა 3.50 ლარი თეთრი და ეს კორექტორი ღირდა 80 თეთრი. ხოთა პირველი ნახატი გადავწვიტე და მეხატა ავილები. სიმართლე გითხრათ, ეს აკრილის დღიური ძალიან მომეწონა და ასევე საღებავებიც. ასევე დავტესტე პალიტრას, რომელიც ჩემდა გასაკვირად ძალიან მომეწონა და ასევე წყლი ფუნჯების გასარეცხი ჭიქა, რომელიც ასევე ძალიან მომეწონა. საბოლოოდ ნახატი ასე გამოიყურება. გავაფორმე შავი ტუშით, ძალიან ლამაზი არ არის, მაგრამ გამოდგება. ეს არის ჩემი ნახატი ტილოზე. ფიქრობ, კარგი გამოვიდა. თქვენ რას ფიქრობთ? მოკლედ, სულ ეს იყო მეგობრებო. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი, რადგან ასე ძალიან მეხმარებით და ძლიერ გამახარებთ თუ არხს გამოიწერთ. ნახვამდის. შემდეგი იქნება სამხატვრო ტილო, რომელიც არის მოყავზე გადაჭიმული, ზომა არის 20-20-ზე.